შემოგვიერთეთ დღევანდელი გადაცემის ბოლოს სტუმარი, ისტორიის დოქტორი ბატონი გოჩა საეთიძე. დილომშვიდობის ბატონო გოჩა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. რამდენიმე დღის წინ ჩვენ კიდევ უფრო დავახლოთ ევროპას და რაღაცნაირად ერთი დიდი საქმე ახსრულდა, რაც არის ევროკავშირთან ვიზა მიმოსვლის ძალიან მნიშვნელოვანი აქტი. და ერთ-ერთი რაც ხდებოდა ამ საოცარი ციხარულის ფონზე, ეს იყო, რომ ძალიან ბევრი წერდა, რომ აი სულხან საბა განსაკუთრებით ხარობს. ესეთი ფოტოებიც დაედო შენგენის ვიზაში სულხან საბას ფოტო. რაც რა თქმა უნდა მართლაც გვახსოვს მისი ცხოვრებიდან, მისი მოღვაწეობიდან, ეს საოცარი რაღაც თელობა იმ ლექსით მუხრამაჭიორის ნობილი ლექსით. და მოდით აი ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემოც ეს არის სულხან საბა და ევროპა. მოგესალმები დილამ შვიდულიო, მოგესალმები ჩვენს საყვარელ ტელემაყურებლებს. ძალიან ბევრი მიწვალა სულხან საბამ იმისთვის, რომ ევროპა, ევროპის ქვეყნები, წამყვანი ქვეყნები დაინტერესებინა საქართველოსი და ჰქონდა მას ამის ძალიან დიდი მცდელობა, მაგრამ მაშინ არა გამოვიდა რა, როგორც მუხრანის ლექსია. და აი 20 სიტყვით რო ვთქვათ, სულხან საბას მაინც ჩდება საერთო კონტექსტში. რასაკვირველია, სულხან საბას მცდელობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში სულ აი ერთი წამით ვიტყვი იმას, რომ ჩვენთვის სულხან საბათი ეს მცდელობა არ დაწყებულა და არც დამთავრებულა. ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გოლი და უბრალოდ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ ჩვენს ყოველთვის ევროპული და დასავლური მიმართულებით ორიენტაციისკენ მივილტოდით და შესაბამისად გნებავთ ძველი წელთაღრიცხვით ბერძნულ ცივილიზაციასთან ჩვენი ურთიერთობა. გნებავთ ალექსანდრე მაკედონელთან. ეს ხო ცივილიზაციების შეჯახება იყო, მაშინ აქეთ იყო ირანი, აქემენიანთა ძალიან მაღალ ცივილიზებული ირანი დაუშვათ. ან შემდგომში ახალ წელთაღრიცხვაში რომი ერთხარეს და სასანიანთა ირანი. ისევ დასავლური და აღმოსავლური ორი დიდი ცივილიზაცია. ჩვენ ვირჩევთ დასავლურ ცივილიზაციას. ჩვენი გზა სულ აქეთკენ მიდის. დაუშვათ ფარსმანქველის პერიოდი ავიღოთ თუ გნებავთ გაქრისტიანება. გაქრისტიანება რა იყო? რისი აქტი იყო ეს, როდესაც ჩვენ დასავლურ რომის იმპერიასა კონსტანტინე პირველი დიდი და აღმოსავლურ სასანიანთა ირანს შორის გავაკეთეთ არჩევანი. ანუ ქრისტიანობა ჩვენ უკვე აი ეს ქრისტიანობის მიღება უკვე დასავლური ცივილიზაციის არჩევანი იყო. ანუ ევროპისკენ წავედით მაშინაც ჩვენ, როცა ქრისტიანობა მივიღეთ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ამ ფასეულობებზე, ევროპულ ფასეულობებზე, ქრისტიანობა ერთ-ერთი ევროპული ფასეულობაა, ხო, ზუსტად რომელიც ჩვენ გვაქვს ამდენი საუკუნეა და საიდან მოვიდა, აქედან მოვიდა. და ასე იყო მუდამ, სანამ საქართველოს სამწუხაროდ არ დაიშალა მე-15 საუკუნეში. ჩვენ ერთი მხრივ ეს ფასეულობა, მეორე მხრივ აბრეშუმის გზაზე მდებარეობა გვაძლევდა ძალიან სერიოზულ როლს აბრეშუმის სავაჭრო გზაზე, სერიოზულ მნიშვნელობას აი ამ დასავლურ აღმოსავლურ ურთიერთობებში აბრეშუმის გზაზე. სამწუხაროდ, როდესაც საქართველოს სახელმწიფო დაიშალა, შემდგომ ევროპას ამას ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ, სტრატეგიული აღარ ჰქონდა და ჩვენ დავკარგეთ ეს ინტერესი, და როდესაც არავის აინტერესებს იგი, მხოლოდ ახლო მდებარე ორ, ну, არ ვერჩი მე მაჰმადიანებს არ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი და მათი გზები გაყופיლი იყო და ირანი, სეფიანთა ირანი და თურქ-ოსმალეთი მოგეხსენებათ და აი ერთადერთი გამოსავალი იყო, რომ ევროპასთან დაკავშირებოდა ჩვენი მხრიდან. მაშინდელი კონტექსტიც გავიხსენოთ, ვახტანგ მეექვსის ირანში ტყვეობაში ყოფნა და ეს უზარმაზარი ცდელობა, მისი ჩასვლა ამ დარბაისელი კაცის სურათები ყოველას გვინახავს, მისი ნახატი, როგორ ამდენი იწვალა, რომ გასულიყო ამ ქვეყნიდა, იმ ტრების გზები გაეულო. რამდენი თურქეთზე უნდა გასულიყო იმისთვის, რომ ჩასულიყო ევროპაში. და რამდენი დიპლომატიური, ასე ვთქვათ, რამდენი პირდაპირ სიცოცხლისთვის სახიფათო სიტუაციას გაუძლო მან და ჩავიდა ევროპაში, ჩავიდა რომის პაპთან, ჩავიდა მოგეხსენებათ საფრანგეთის მეფე ლუი ლუდოვიკო მე-14-თან და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი დონის მიღებები მოუწყეს. არსებობს წყაროები, არსებობს მონაცემები, თვითონ სულხან საბას მოგონებებიც არის, ხო, მისი მოგზაურობა ევროპაში. ძალიან კარგი მიღება, ძალიან მაღალი დონის ვიზიტი იყო ეს ნამდვილად, მაგრამ შედეგი ნული. რატომ? ევროპას ეს რეგიონი არ აინტერესებს. ახლა ლაპარაკი არის მარტო საქართველოსზე. ზოგადად ეს რეგიონი. ზოგადად არ აინტერესებს და ანუ მაგრამ ეს თვითონ ეს მცდელობა ჩვენი, ჩვენი მცდელობა, რომელშიდაც აი ჩვენი სვლა ევროპისაკენ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი ფასეულობითი არჩევანი და ევროპა მოგეხსენებათ, ახლა ეს ძალიან საბავშვო ბაღის დონეზე არ მინდა დავეშვოთ, ეს არ არის მარტო დავეშვოთ იქ ისეთი თემები, რომლებსაც ხანდახან წამოწევენ ხოლმე მოგეხსენებათ. ეს სისულელეა პირდაპირ შემიძლია გითხრათ. ანუ ხოდ რატომაც გარკვეულ ნაწილში აკმული იყო, რომ ჩვენ გვექნება უფრო თავისუფალი გადაადგილების საშუალება და აქცენტი არ კეთდება იმაზე, რომ თქვათ ბიზნესმენებისთვის უფრო მეტი თავისუფალი სივრცე და აღიარება და დაფასება. დაკნინებული. მოდი სხვანაირად შევხედოთ. იცით როგორ არის, რომ პირველ რიგში ევროპა, ეს არის წესრიგი.
პირველ რიგში ევროპა, ისე იყო ევროპა, რომელიც წამყვანი ქვეყნები არის. ის ევროპა, რომელიც ჩვენ უნდა მივილტოთ, ჩემი აზრით. ეს არის ის მიფასეულობები, რომელიც იქ არის და ეს ფასეულობები არის წესრიგი, კანონმორჩილება, სიწყნარე, დაუშვათ ტოლერანტულობა, სხვისი აზრის პატივისცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ელემენტარულად რიგში ნორმალურად დგომა. პარკინგზე ნორმალურად მანქანის დაყენება. ეს ყველაფერი ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ვამოვწყდით ამ ევროპულ სიწყნარეს, ამ კუთხით. და ჩვენ გვაქვს ბიუროკრატია, ჩვენ გვაქვს აი ეს ყველაფერი ამის საწინააღმდეგო მე რაც ჩამოვთვალე და ეს მოდის რუსული სივრციდან, ეს მოდის საბჭოთა კავშირიდან, ჩვენ ამას ბევრი გველაპარაკი, ეს მოდის რუსეთის იმპერიიდან, ქაღალდომანია, ფსევდოსახმის კეთება და ვითომ კეთება, სინამდვილეში არ კეთება. ეს არის სწორედ რუსეთის იმპერიალიზმის დამახასიათებელი თვისება, რომელიც ჩვენ სადაც ჩვენ ვიყავით მე-19 საუკუნეში, სადაც ჩვენ ვიყავით მე-20 საუკუნეში მოდერნიზებულ საბჭოთა იმპერიაში და ბოროტების იმპერიაში, როგორც მას სამართლიანად უწოდეს. აი აქედან გამოსასვლელად ჩვენ გვჭირდება მათთან მადლობა უფალს, რომ შედარებით მე არ ვიტყვი, რომ ეხლა ევროპა მაინცდამაინც გადარეულია ამ რეგიონით. არ არის ასე. პოლიტიკურად რომ შევხედოთ, არ არის, მაგრამ იმასთან შედარებით, რაც სულხან-საბას დროს იყო, უკეთესი მდგომარეობა ამ თვალსაზრისით და რისთვისაც იმ ადამიანმა, იმ დარბაისელმა ადამიანმა იწვალა, ის რეალურად დღესდღეობით თანდათანობით ხორციელდება. ეს საწვალებელია ძალიან. ერთი ერთვენიერ დღეს არ გავიღვიძებ და არ ვიქნებით აი ამ ფასეულობების მატარებლები. ხო, ესე არის. არა, ვიღეს დაუცებ შევიცვალოთ, ჩვენ ესე არ არის. ესე არ ხდება, მაგრამ უნდა ვიშრომოთ აქეთკენ, ბატონო კახა, თუ აქეთ არ წავედით, ვერც მივალთ აი ყველაზე მეტად რაც მე ხედავ, მე წლები ვცხოვრობდი, ვწავლობდი იქა და ამდენად მე იქ მივეჩვი ამ იმას, აი ყოფას, ეს არის აი ეს კანონმორჩილება რა. იქ ამდა რაც თავარია გერმანიაში და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ მივეჩვე დაგეგმარებას, დროის, აი არასპონტანურობას. აი დროის ყაირათიანად განაწილებას. ეს შრომა როცა საშრომია იშრომო და როდესაც დასასვენებელია, პარასკევი შაბათი კვირა დაისვენო და ამოისუნთქო. წესიგზა რო ლაპარაკობდი გამახსენეთ ერთხელ ვიყავით ევროპის ერთ ქვეყანაში თეატრიდან გასტროლზე. და როგორც შეეჩვეული ვარ, თან დამიტოსერგებული ქალაქია, ჰელსინკში ვიყავით. Ну, როგორც ჩეული ვარ და ისე რა ქვია, შუგნიშანი წითელი იყო და ჩვენ ამსახიობმა გაიარა. და გაჩერდნენ მანქანები, ვერ მოხვდი რა, და შეიძლება წითელზე ადამიანო გაიაროს. არ არის მის ეგზე და დიდხა და ჩვენ ჩეულა გადაიჯრიხი ხელის მაურე ქართული რა ჩვენ თვითონ ჩეულებრივია აი ესეთი ელემენტარული რაღაცები თიქ არის წარმოუდგენელი რატო შენ გაქვს შენ ეგზე იმას დავიზგე და ამას ახლა როდესაც ლაპარაკობენ რომ აი აბსოლუტურად როდესაც ლაპარაკობენ რომ მოგზაურობის მეტი არ თუნდაც ეს მოგზაურობა ადამიანებს აჩვენებს რომ რადგანაც ეს ხო ჩაკეტილი ხარ ამბობენ რომ აი ისე და თუ საბუთებს იმას მოაგროვებდით იცით რამდენი საწვალებელი იყო ხო შარშა რამდენჯერ მომიწია გასულა ამ საელჩოებში შეტანა საბუთების იმის ერთი თვე დამეკარგა მარტო ამაში. ხა საერთოში ზედმეტი გადასახადე. Ну, ერთ თავისთავად. ეგ და ყველას მაგიხელარ ზედმეტება ზედმეტი დაუშვა. და ბანკის და მე ხასიათზე იქნება ეს კონსულტი. ხო, როგორ ხასიათზე? მე ის ონლაინ რეგისტრაცია ეს რამდენი წვალება ხანდახარ შეიძლება ბოლოს მისულიყავ იმას რამდენ რომ აღარ მინდა საერთოდ. ამას სამსახურიდან საბუთი ყველაფერი და ეს ყველაფერია გეხსნება ადამიანს და შესაბამისად ეხლა თუ მართლა არალეგალურად მე და ისედაც მიდიოდა ხალხი მე მაღაზი მიფიქრია ბევრი და წამსვლელი ვინც იყო მოდით აი რო შევხედოთ აი ეს პოსტი რო დაწერეთ შუბი ჩააგრეთ აეროპორტში ბოლო მიძგავ ესე არ არის ვინც წამსვლელი იყო ის ისედაც მიდიოდა მოდი სხვანაირად შევხედოთ რა წამსვლელი რეგალურად თუ არ თქმა უნდა და აი მაგრამ ვინც დამრჩენი იყო ქალბატონ ელენი ის დამრჩენი ისედაც დარჩა რა 90-იანი წლები გავიარეთ ჩვენ წამსვლელი წავიდა რა. ვინც დამრჩენი იყო ის ყველა დავრჩით აქ. ვისაც არ შეუძლია ამ ქვეყნის იქით ცხოვრება და ვისაც ეს ქვეყანა არის ძალიან ძვირფასი და ფასეული. არ შემიძლია არ ოხსენოთ საპატრიარქოს გაკეთებული განცხადება რამდენიმე ძალიან დაბალანსებული, ძალიან კარგი, ძალიან კარგი თავისთავად ძალიან პოზიტიურად მიიღო ეს ყველაფერი და ასევე საზოგადოებრივი დიდი ნაწილის მოსაზრებაც არის ის რომ ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ უნდა გავითავოს რა პასუხისგებლობაა, რომ ჩვენ არ შევარცხნოთ ჩვენი ქვეყანა და ძალიან სწორი ერთ-ერთი მესიჯი რაც იყო რომ ჩვენ ვფიქრობთ იმაზე რომ არა იმის რაც მოგწევთ მარტო ევროპა ჩვენ რა შევთავაზოთ ჩვენი კულტურით ჩვენი ქცევით და ის არ მოხდეს რომ თქვა რომ რა ღირსები ყოფილი შემოსვა შევირცხინოთ თავი ქცევით წესრიგი და ასე შემდეგ ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა გარდა იმისა რომ ძალიან კარგი მოვლენა აბსოლუტურად კარგი განცხადება იყო აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენ ამ სიმაში რასაკვირველია ბატონო გოჩა და გარდა იმისა ვთქვათ კეთდება აქცენტი მხოლოდ თავისუფალ მიმოსვლაზე რომ გაგვიადვილოთ ვთქვათ ვიზები მოგვეხსნა მაგრამ კიდევ ხო არსებობს სხვა პრივილეგიებიც რაც მოგვენიჭა მაგალითად
მოდის რომ უფრო მეტი ხელმისაწვდომა ექნება, ხელმისაწვდომობა ექნებათ ახალგაზრდების განათლებაზე, ბიზნესმენებისთვის უფრო თავისუფალი სივრცე გაიხსნა ვაჭრობის თვალსაზრისით და გარდა იმისა, როგორც საპატრიარქოს განცხადებაში იყო აღნიშნული, დაფასება და აღიარება მოხდა ჩვენი ქვეყნის. ხო, თავისთავად. ბუნებრივია, ესე იგი ეს არის უნიშნელოვანესი, მე ვიტყოდი გარდამტეხი მომენტი ჩვენ ურთიერთობაში აი ევროპის წამყვან ცივილიზებულ, ასე ვთქვათ, სამყაროსთან. ჩვენ აი ერთი გარღვევა გაკეთდა ამითი რა. უფრო კეთდება, ახლა ნუ ცოტა ხანში ახლა უკვე ფორმალობებია დარჩენილი, ეს იქნება და ეს უკვე ამას უკან მარტის ბოლოსკენ უკვე ამთო. რასაკვირველია, ახალგაზრდა პირველში ახალგაზრდებზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. ამაზე ვამბობ. სწორედ რომ აი თავისი თვალით იხილონ აი ქაური ყოფა. ყოფა და რაც შეიძლება მეტი გავა ელემენტურად რო წახვალ გაისეინებს, ჩავა თამაში ჩეულებრივად ჯიმში ხნა ბილეთი ის რაღაც ჰელსინკში გაისეინებს, ანუ ისეთი რაღაცა ეს ამაზე შეიძლება რაც უფრო მეტად დაუახლოვდებით ამ კუთხით ევროპას, მით უფრო მეტად ჩამოშორდებით ასე ვთქვათ იმ ყოფილ საბჭოთა სივრცეს. აქ პირველში აქ ამაქ ხებელობაში და აქენანში, იმიტომ რომ ყველაზე რთული არის ტვინის ევოლუცია და რა დაუშვათ ის რომ 25 წელია საკ დამოუკიდებლობთ 26, მაგრამ ჯერ შინაგანა დამოუკიდებლები ვერ გავხდით და ბიზნესზე რაც ბრძანეთ, რასაკვირველი ხა ის 90 დღე. კარგი მარიფათიანი ადამიანი, მანამდეც რაღაცებს მოიძიებს, პატარა წვრილიან საშუალო ბიზნესის დასაწყებად, იქ ურთიერთობების გასაბმელად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონტაქტებისთვის. ასე დაწყებულა, ასე იწყები პატარ-პატარა ბიზნესები და შემდგომში დიდი რო გადაზრდილა, ასე წვალებაში იყო და ეს ის გაადვილდება კიდე უფრო მეტად. რასაკვირველია და აქედან გამომდინარე, როდესაც წონი ხოლმე რა ამ იმას აი დავუშვათ ხიფათი დადებითი, რასაკვირველი დადებითი ჭარბობს. ხიფათი თვითონ ევროპასაცაა, გლობალიზაცია ისეთი რამ არის. დღევანდელ სამყაროში, მით უმეტეს ინტერნეტის პირობებში და ამ ხელ საერთო მათი მხრივაც ერთგვარი რისკია, ხო? ყველასთვის რისკი არის, ყველასთვის დაუშვათ და თვითონ გერმანელებისთვის დაუშვათ რისკია ინგლისურენოვანი სამყაროსთან შეხვედრა. ეს ზოგადი პრობლემაა დღესდღეობით. რა იაპონელებს პრობლემა არა აქვს დაუშვათ, რომ არ შეერწყან იმ საერთო გლობალურ სივრცეს. მაგრამ ყველა ეძებს თავის ნიშას. ჩვენ და მოძებნოთ ჩვენი ნიშა. აი ხა ამ თვალსაზრისით ჩემთვის იაპონელები საუკეთესო მაგალითია. შედარებით პატარა ტერიტორია აქვს შედარებით ამ ეტაპზე, მაგრამ თავისი ნიშა მოძებნეს. თავისი ასე ვთქვათ, თავისი ადგილი მსოფლიოში. მათ და ეს იმსე მოახერხეს, რომ ერთი მხრივ ტექნოლოგიები განავითარეს, ერთი მხრივ მაქვს Panasonic, Sony და ასე შემდეგ და Toyota, მაგრამ მეორე მხრივ ის თავისი ფასეულობები, ახლა იაპონიაში ცხოვრობდი და ამიტომ ამბობ, ის თავისი ფასეულობები, ის თავისი კულტურა, ის თავისი ყოველგვარი, ის რაც მათთვის დამახასიათებელია, რამაც მათთვის ძვირფასი ეროვნული თვალსაზრისით. ეს ყველაფერი შეინარჩუნეს. აი უნდა ნახოთ, როგორი ტრადიციების მიმდევარი ქვეყანაა, დაწყებული სუმოთი და დამთავრებული ელემენტარად ჩაისმის კულტურით. ესე იგი ეს შესაძლებელია გლობალიზაციის პირობებში, რომ შეინარჩუნო შენი მეო თვითყოფადობა, ის ეროვნული თვისებები, მათ შორის განსაკუთრებით რითაც ჩვენ შეიძლება ევროპა გავაკვირვოთ. ეს არის ადამიანური ურთიერთობები. მე იქ რომ ვცხოვრობდი, ერთი მხრივ ეს ასე ვთქვათ, დისციპლინა კარგია, რაც ეხა მე ვილაპარაკე, მაგრამ მეორე მხრივ მეზობელი მეზობელთან რო გადადის, ერთი თვით ადრე უთანხმდება, რომ აი რაღაც საქმე მაქვს შენთან. ანუ ეს მომენტი არის, იქ აი ამ შრომამ ეს შედარებით დაკარგა ამ კუთხით. და დროის დაფასება. ხო, აი დროის დაფასება არის, ძალიან მნიშვნელოვანია დროის დაფასება, მაგრამ ადამიანური ურთიერთობები, რაც ეს ჩვენ სამხრეთ ევროპელებს გვახასიათებს, ჩვენაი ტიპის ქვეყნებს, ეს შეგვიძლია ჩვენ მათ შეგვიძლია. რაც იტალიაშიც არის სხვათა შორის. იტალიაშიც არის, კი ბატონო, აი იტალიამაც მოახერხა დაბალანსება ამ თვალსაზრისით, ხა სამხრეთ იტალიას არ გულისხმობ, აი ჩრდილოეთ იტალია, მილანი და სხვა. ურთიერთობებიც არის და ასე ვთქვათ ევროპული ტიპის ქვეყანაც არის. მოდი ჩვენ აქეთ ვისწრაფოთ, რომ აი ევროპული ტიპის ქვეყანა გავხდეთ იმ კუთხით, რაც ჩვენ წეგან ვილაპარაკეთ და ამავდროულად ჩვენიც არ დავკარგოთ. შევეცადოთ ამას. და სადამ საქამდე მე ძალიან ოპტიმიストურად ვარ განწყობილი ამ თვალსაზრისით, ახლა ილია ჭავჭავაძის პერიოდი გამოვიარეთ. საქართველოს სახელმწიფოებრიობა დაკარგული, ეროვნება დაკარგული, საქართველოს რო ვერ იტყოდი და ახლა სახელმწიფოებრიობაც აგვაქვს. საქართველოს რესპუბლიკაც ქვია. და სოფლიო რუკაზეც ვარ და ევროპამაც კარი გაგვეხსნა. რაზე უნდა ვიწუწუნოთ? რაზე უნდა ვიწუწუნოთ? ვიყოთ ოპტიმისტები და ვეცადოთ, რომ აი ამ სოფლიოში დავიკავოთ ჩვენი კუთვნილი ადგილი და ჩვენი საპატიო ადგილი. იმიტომ რომ ერთ-ერთი, ახლა ამ შემთხვევაში ხოც ქართლის ისე არ გამომივიდეს ადგილზელოსავით, მაგრამ მართლა ესეა. ერთ-ერთი უძველესი სახელმწიფოებრიობის მქონე ქვეყანაა. ნამდვილად. ჩვენ არ გვესწავლება სახელმწიფოებრიობის კულტურა. ჩვენ უბრალოდ ჩამორჩით დროს სხვადასხვა მიზეზის გამო, იმიტომ რომ ობიექტური პირდაპირ ვთქვა. ნუ ობიექტური, მაგრამ ძირითად ობიექტური, რომ მოუწყდით აი ამ სივრცეს. იმ სივრცეს, რომლისკენაც ჩვენ ყოველთვის მივილტოთ და ვუბრუნდებით ამ სივრცეს და პირიქით
და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი რაღაცები შევთავაზოთ. მაგალითად შეიძლება ვთქვათ რომ იმისთვის წარმოუდგენელიყოს შეიძლება ღამის 2 საათზე მეზობელს მივკაკუნო ერთი ღერი სიგარეტა ეს პენიორი ყავა მომცეო. ის ამას ვერ მომცეო кайხანე რა. მაგრამ ბოლოს მიხვდება. ისწავლის. რო ვიზარო კი მეზობელს უზავს რა. ჩვენი აზრი დავკარგოთ ის რაც ჩვენთვის არის მიღებული და ამას იდენტურობას უკავშირდება და ეროვნულ ფასეულობას. აი აი ეს ზუსტად მაგას ვამბობ რა. ავიღოთ მათგან ის რაც კარგია და ჩვენ შევთავაზოთ მათ რა ჩვენ შეგვიძლია რომ შევთავაზოთ და აი ეს სინთეზი იქნება ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში ჩვენ ცოტა ისეთ უკიდურესებებს გვახასიათებს ხოლმე და ესეც არ უნდა გავიკოთ ეს ამაზე სულ არის საუბარი სხვათაში როცა წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ ევროპის იძახდნენ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ევროპას ჭირდება საქართველოს თავისი კულტურა თავისი ფასეულობებით იმიტომ რომ გვახასიათებთ ესე არ მივყოთ რა ხან მიგვიღეს ყველაფერი რაც ხდება ევროპაში ჩვენთან შეიძლება გადმოვიყოთ ჩვენ სხვაერი ვარ სხვა ხასიათი უკ სამენტალიტეტი ყველაფერს ვერ მივიღებთ როგორც ჩვენსაც ვერ მიიღებენ რაც არის კარგი შეიძლება მივიღოთ მაგრამ რა ჩვენთვის მიუღებელი არ არის აუცილებელი რომ აუცილებლად ეს ჩვენ უნდა გავითავისუფლოთ ნებისმიერ შემთხვევაში ხოშასე არის და ეს აი ზუსტად ამ კუთხით უნდა შევხედოთ და ევროკავშირის სხვათაშორის ძალიან ბევრი წევრი ქვეყანა ამას ცდილობს მაგალითად პოლონეთი შარშან გახდით პოლონეთში ეს ყველანაირად ცდილობენ პოლონელები რომლებიც არიან უკიდურესად როგორ ვთქვა თავის სამშობლოზე გადამკვდარი ერია რა და პირდაპირ ვთქვა ნაციონალისტები არიან ამ კუთხით მაგრამ ეს ანისავს სხვები ძულთ ანუ ჩვენ კარგი გაგები ჩვენი უნდა გვიყვარდეს სხვისიც უნდა მივიღოთ და შევითვისოთ ანუ აი ესენი ცდილობენ რომ აი ამ პირობებში ევროპული ფასეულობებიც მიიღონ და არც თავისი დაკარგონ აი ეს ამდენად ხიფაც მე პირდაპირ ვთქვა და ახლა თანდათანობით ვასრულებ საუბარს მე ხიფაძე მეტად აქ უფრო მხიბლავს პერსპექტივა ოღონდ რასაკვირველია დიდი სიფრთხილით ძალიან დიდი შრომით მოთმინებით რომელიც გვაკლია ქართველებს აი ეს მოთმინება იმათ აქვს და ჩვენ არა გვაქვს მივიღოთ იმათგან მოთმინება და ჩვენი სითბო გავუზიარებთ და შედარებით ნაკლებია. იმდენობა ტოლერანტია. სითბო და მოთმინება ერთად უკვე კარგ შედეგს მოგცემს. ძალების ხო. რა ყველა ვარიანტი აკრძალვას და ანუ ვიზის ქონას უვიზობა და თავისუფლება შეგვიძლია. რასლაპარაკობთ? ვავენზელი მოიარე ევროპა უნდა. აღაზაფხული და. ცოტა რაღაცა თანდათანობით დაალაგდება სიტუაცია. ის ხალხი იქ რო ბიზნესს აწყობს, მე აქ მოიტანს ისევ იმფულს. ანუ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია რა ძალიან თავის დავა ძალიან კარგია უღრმესი მადლობა ბატონო გუჭი გამარტებისთვის შეგასწრებს შეგასენებთ ისტორიის დოქტორი გოჩა საიტიზე გესაუბრებოდა და